წავლენ იტყნაურებენ ბრატ, სადღაც იმენა მიცემენ ფუჩური აუხურდებათ და მერე დამეხმარე შვილები გამაზდევინეო. შე დედა მოტყმულო, შე თუ ტრაკი არ ქონდა შვილების და სახლ-კარი არ ქონდა, რა გეტყნაურებოდა? არა შვილები გეშინი, რა შვილებს აჩენ? ანი შვილი არ გეცოდება შე დედა მოტყმულო, შენ ამ ვიღაცა ხარ? ვის იმედზე აჩენ ამ შვილებს ვერ გავიგე. ამათი დედას შევეცი მე ამათი ბიჭო, არ მოტყნეს ტვინი ამათი, გამზდელი მოვტყან. მე ვეხვეწებოდი, წადი იტყნაურეთ, ხო თუ ვერ გავიგე. ხალხი ეხვეწებოდა. ამის დედის მუტელი მოვტყან, ჯერ შენ ვინ მოგტყნა, იმას მოუტყან. თავის დინასტია ჩემი კარგი თითოლარი, დებილი. აი ეგ როგორ უნდა მოტყნა, პროსტა იმის ჭკუაში ჩამახე და ვინც ეგ მოტყნა, იმის დებილი დედა შე აუტისტია ბრატ, ეგ რანაირად უნდა მოტყნა, ვერ თითოლარი, დებილი იმენა, შენ მე გადავები შენ. რანაირად უნდა მოტყნა ეს ვერ გავიგე და კიდე შვილები გააჩენინო ბოზი შვილები. მათ ცოდვაში ფეხი ჩაყო იმის დედა შევეცი ვინც ეგ მოტყნა. ხედაო ბოზი შვილა.